ადვოკატთა საერთაშორისო კონფერენცია ასოციაციის თავმჯდომარემ დავით ასათიანმა გახსნა. მან ისაუბრა არალიცენზირებული საადვოკატო საქმიანობის წინააღმდეგ ბრძოლის გზებზე და აგრეთვე პროფესიაში შესავლის სტანდარტების დახვეწაზე. ღონისძიების მიზანია ადვოკატთა პროფესიული გაერთიანებების დაკავშირება და სამუშაო სფეროში არსებული თანამედროვე გამოწვევების შესახებ სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილების გაზიარება. კონფერენციას 11 ქვეყნის წარმომადგენელი, მათ შორის კი 7 უცხოური ქვეყნის ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეები ესწრებოდნენ. კონფერენციის მიზანია პირველ რიგში საიუბილეო დღეების აღნიშვნა ადვოკატის პროფესიულ დღესთან დაკავშირებით და მეორეს მხრივ იმ პროფესიული სტანდარტების გაძლიერება და ზოგადად იურიდიული პროფესიის გაძლიერება, რაც საწინდარია ხარისხენი მართსაჯულებისა ჩვენ ქვეყანაში. ყველა ღონეს ვიხმართ იმისათვის, რომ საქართველოში იურიდიული პროფესია იმ დონეზე გაძლიერდეს, რომ დობა დაიბრუნოს მართსაჯულების სისტემამ და ადვოკატებმა ითამაშონ განსაკუთრებული როლი ამ სისტემაში. ჩვენ ევროსაბჭომ ხარს უჭერთ ადვოკატთა ასოციაციის გაძლიერებას. საქართველოში ადვოკატთა ინსტიტუტი დღითიდღე ძლიერდება. იხვეწება მათი პრაქტიკა და ეს დადებით შეფასება სიმსახურებს. მსგავსი ღონისძიებების დახმარებით კი გაიზრდება ადვოკატთა კვალიფიკაცია.